ჯერ სულ ნელა იწევდა მიწაქვევით, ზედაპირზე წყალი ჟონავდა. მერე უფრო ღრმად დაიწყო ფეხმა ჩაფლობა. ახლა თხელ ლერწმებს გვერდიდან ადგამდა ფეხს, ლერწამი იხრებოდა, წვებოდა მიწაზე, მიწიდან ისევ წყალი ჟონავდა, ისე აღარ იფლობოდა ფეხი. უფრო გაიშვიათდა ლერწამი, ისევ დაიწყო ფეხმა ჩაფლობა. ჯერ კიდევ იტანდა ნიადაგი დაწოლას, მერე ვეღარ გაუძლო, ფეხი კოჭამდე ჯდებოდა, შემდეგ მუხლამდე. ცოტა ციოდა, კაც დაცხა, ტანსაბურავი გაიძრო, წინ გაისროლა, ძლივს მივიდა იქამდე და ზეთ შედგა. ცოტა დაიჭირა იმან, ისევ დაიწყო ფლობა. წინ სიარული აღარ შეიძლებოდა, უკლიდან კი ისმოდა შრიალის ხმა. ახლა წელამდე ჭაობში მიდიოდა, სახე დაეკაწრა, ფეხებს უკვე ვეღარ აგრძონობდა. ნელა დაიწყო ჩაფლობა. უცებ შეზარა რაღაცა, ძლივს მოატრიალა ტანი და უკან წავიდა, სულ ცოტა წაიწია, სადღაც იგრძნო იმედი. შემსუბუქდა თითქოს კიდევ წავიდა წინ ჯერ სიჩუმე იყო. მერე ლაპარაკი გაისმა. სად წავა? ჩვენს ხელშია, თუ არ დაიხრჩო მანამდე. სიტყვებიდან მარტო დახრჩობა გაარჩია. დაიხრჩო. ა! დახრჩობა მელის. მესამე დღე იყო, სახრჩობელას გამოექცა. მისდევდნენ, დაჭრეს, მაინც გამოექცა. დაიხრჩო! არა! კაცი წინ მიდიოდა ყელამდე წყალში, მერე ნიკაპამდე, მერე მდორე სითხე ჩაყლაპა, მერე კიდე ჩაყლაპა, რაღაც გაეჩხირა ყელში. არა! ისევ გადადგა ნაბიჯი და თავი ასწია. ჰაერი ჩაუვიდა, სუფთა ჰაერი. ახლა უკვე აღარა ფიქრობდა, მხოლოდ უმწეოთ აფართხალებდა ხელებს. მერე დაიღალა, მხოლოდ ტანი მოძრაობდა მისი. ისიც დაიღალა, სულ გაჩერდა, რაღაცა კიდევ ფეთქავდა. ისიც გაჩერდა, სადღაც დაიწყო გათენება, ღამე ტყდებოდა, ჭაო.